FM თერაპია. ყველაფერი ჯანმრთელობასა და ცხოვრების ჯანსაღწესზე. საჭირო ინფორმაცია და რეკომენდაციები სპეციალისტებისგან. ექიმები თქვენთვის საინტერესო კითხვებს პირდაპირ ეთერში უპასუხებენ. დაგვირეკეთ, მოგწერეთ. ერთად გავიუმჯობესოთ ცხოვრების ხარისხი. გვისმინეთ FM 105-სა და 9-ზე და გვიყურეთ Facebook-ზე. ყოველ სამშაბათს 12 საათსა და 15 წუთზე. სამედიცინო ცენტრ NLI-სა და რადიო ათინათის ერთობლივი გადაცემა. FM თერაპია. გამარჯობა, თქვენ უსმენთ და უყურებთ რადიო ათინათის და სამედიცინო ცენტრ NLI-ის ერთობლივ გადაცემას FM თერაპია სტუდიაში. მაია ფიფია ვმუშაობ. დღეს ვსაუბრობ თემაზე ტკივილი გულმკერდის არეში. რა შეიძლება იყოს მისი მიზეზი, არის თუ არა ეს ყოველთვის გამოწვეული კარდიოლოგიური მიზეზებით, როგორია დიაგნოსტიკის თანამედროვე მეთოდები და მკურნალობის ტაქტიკა. ამ ყველაფერში გასარკვევად სტუდიაში მოვიწვიეთ ჩვენი სტუმარია დღეს ხარბედია, კარდიოლოგი, რომელიც დაგვეხმარება გავერკვეთ ამ ყველაფერში. მოგესალმებით, ქალთეა. მოგესალმებით, ქალმაია, დიდი მადლობა მოწვევისთვის და ძალიან ესეთი აქტუალური თემის წამოწევისთვის, რომელიც ამ სეზონზე საკმაოდ აქტუალურია. ძალიან მასშტაბური ხასიათის პრობლემა არის, მასშტაბური ხასიათის. თვითონ სტატისტიკური მონაცემებითაც ისახება, რომ მოწინავეები ვართ ამ მიმართულებით. მთელი მსოფლიოს პრობლემა არის ტკივილი გულმკერდში, არსებობს ესეთი სტატისტიკა ევროპის ქვეყნებში ყოველწლიურად ჯანდაცვის გადაუდებელი დეპარტამენტების მიმართვიანობაში 7 მილიონამდე შემთხვევა მოდის ზუსტად აი ამ ტკივილზე გულმკერდში და ამბულატორიებში აქვე ვახსენებ, რომ 23 მილიონამდე მიმართვიანობა ზუსტად უკავშირდება ტკივილს გულმკერდში. ანუ ეს კარგად ასახავს ამ ამ სიმპტომით და ამ ჩივილით მოდიან. როგორც კი ალბათ მეტნაკლებად ყველას გამოუცდია გარკვეული დისკომფორტი და ტკივილი გულმკერდის არეში და ბევრი ვარდება პანიკაში, ეგრევე იძახებს სასწრაფო დახმარებას. უმეტესობა ყოველ შემთხვევაში ალბათ ეს კარგია. მაგრამ არის თუ არა ყოველთვის გულმკერდის არეში ტკივილის მიზეზი, პრობლემები, გულთან დაკავშირებული პრობლემები? დიახ, რა თქმა უნდა, ეს სიმპტომი არის საკმაოდ შემაშფოთებელი ყველასთვის, იმიტომ რომ უკავშირდება თვითონ ანუ პირველი შიში, რაც ადამიანს უჩდება. ეს არის გული. გული, რა თქმა უნდა, და პირველ რიგში გამოსარიცხი ყოველთვის, აი არც თუ ისეთი უსაფუძვლო შიშია, განსაკუთრებით ასაკობრივად თუ განვიხილავთ, ხო, რაც უფრო ასაკშია პაციენტი თუ ადამიანი, უფრო მეტად უნდა იყოს დაინტერესებული თვითონ პაციენტი, რომ გამოიკვლიოს გული თუ მაგას აღმოაჩნდა, ანუ გაუჩნდა ეს სიმპტომი. ეს უნდა გამოვრიცხოთ. აუცილებლად უნდა გამოირიცხოს და პირველი რაც უნდა გაკეთდეს, ეს უნდა იყოს ვიზიტი კარდიოლოგთან, რომელიც დაეხმარება მას აი ამ ჩივილის იდენტიფიცირებაში, დიაგნოსტიკაში, უარყოფაში თუ პირიქით დადასტურებაში და დაუსახავს შემდგომ სტრატეგიას. ვფიქრობ, ბევრისთვის საინტერესო იქნება დღეს გაერკვეს ამ ყველაფერში და გაარკვეს როგორ უნდა მოიქცეს ამ შემთხვევაში. მე ტელეფონის ნომერს გამოვაცხადებ 571071059 სტუდიაში ჩვენი ტელეფონის ნომერი, ვინც ვერ ხედავთ მას ახლა ეკრანზე. და დაგვირეკეთ კარდიოლოგია დღეს ჩვენთან სტუმრად და თქვენს შიშებს ან ეჭვებს ან გაახარწყლებს ან გარკვეულ რჩევას მოგცემთ იმასთან დაკავშირებით როგორ უნდა მოიქცეთ ასეთ შემთხვევაში. ქალთე, აი უშუალოდ გულთან დაკავშირებული, ალბათ ყველაფერზე შეუძლებელია ვისაუბროთ იმ დროის განმავლობაში, რაც გვაქვს გამოყოფილი, მაგრამ უშუალოდ გულთან დაკავშირებული რა პრობლემები შეიძლება აწუხებდეს ადამიანს? მე ვსაუბრობ ყველაზე ხშირ შემთხვევებში, რომლებიც მოდიან გულის არეში ტკივილის ან ჩივილით. დიახ, ხოლმე ანუ ყველაზე აღნიშნეთ, რომ ხშირად რაც ხდება თქვენს პრაქტიკაში და გულის პათოლოგიებიდან ყველაზე ხშირი მიზეზი, რა თქმა უნდა, არის გულის სისხლძარღვების ათეროსკლეროზული დაავადება, რაც არის ყველაზე ხშირი მიზეზი კარდიალური ტიპის ტკივილისა, თუმცა შეიძლება გულისმიერი ეს კარდიალური ტკივილი უკავშირდებოდეს გულის კუნთის ანთებასაც, ეგრეთ წოდებულ მიოკარდიტებს, პერიკარდიტებს, გულის პერანგის ანთებით პათოლოგიას, რომელიც ძალიან მაღალი რისკია ზამთრის პერიოდში. შეიძლება უკავშირდებოდეს აორტის გარკვეულ, ანუ ყველაზე მსხვილი სისხლძარღვის დაავადებას.
და ამის დასადგენად, რა თქმა უნდა, გარკვეული რაღაც კვლევებია ჩასატარებელი და რა თქმა უნდა, თუ რაღაც ეჭვი გვაქვს, ოდნავ რაღაცნაირი ეჭვი, რომ რაღაც გულის პრობლემით არის გამოწვეული, აუცილებლად პირველ რიგში ეს უნდა იქნას, რაც შეიძლება სწრაფ ვადებში დადგენილი, გამოკვლეული და შემდგომ უკვე ხო, მინდა გკითხოთ სწორედ ამ ტკივილის ხასიათზე, რა მიუთითებს იმაზე, რომ ეს გულთან დაკავშირებული პრობლემებია და მერე სხვა მიზეზებზეც ვისაუბრებ. გულისთვის საკმაოდ ესეთი დამახასიათებელი ლოკალიზაცია თვითონ ტკივილის, რომელიც ძალიან ხშირად უმეტეს შემთხვევაში ლოკალიზდება გულმკერდის უკანა ნაწილში, გულმკერდის ძვლის უკან, რასაც ჩვენ ვეძახით, ესეც რეტროსტერნალურ ტკივილს. მას ახასიათებს აგრეთვე შეიძლება ტკივილი აღმოცენდეს კუჭის თავთან. ეს ორი რეტროსტერნალურად და სუბსტერნალურად, ეს ორი ტიპიური ყველაზე ხშირად ესეთი ლოკალიზაციის ადგილია, რომელიც ძალიან ესეთი ირადიაციით არის დამახასიათებელია, ფართო ირადიაცია მკლავებში, კისრის მიდამოში, მარცხენა ბეჭის მიდამოში, მარცხენა მხარში შეიძლება გადასცემდეს, ზოგჯერ კბილებში შეიძლება შეიგრძნოს. ეს არის ძალიან ძლიერი ინტენსიური ტკივილი, რომელიც ძალიან დიდ აფორიაქებას და შიშს იწვევს თვითონ პაციენტში და საკმაოდ ერთხელ თუ გაქვთ ნანახი ეს შეტევა, აუცილებლად მიხვდებით, რომ ესეთი ძლიერი კარდიალური ტკივილი არის თქვენს წინ. ამ ტკივილს ახასიათებს, იცით როგორი ესეთი პერიოდულობა, ეს შეიძლება 10 წუთიანი ხანგრძლივობის ჩაცხრეს, მერე ისე განმეორდეს და ესეთ განმეორებადობა ახასიათებს ამ ტკივილს. იხსნება კარგად ნიტროგლიცერინი. ხო, ესოსაც მინდოდა მეკითხა, სანამ ვთქვათ, მივხვდით, რომ არ არის მთლად კარგად საქმე და გვინდა სასწრაფო გამოვიძახოთ, რას შვებით პირველ რიგში? პირველ რიგში თუ ეს პირველი შემთხვევა, პირველი ეპიზოდია, ხო, ამ ტკივილის, ახლა შეიძლება ადამიანი მომზადებულიც არ იყოს, ხო, რაღაც ნიტრო პრეპარატი არ წკონდეს. პირველ რიგში ჩვენ უკავშირდებით, რა თქმა უნდა, სასწრაფოს ბრიგადას. სახლში შეგვიძლია რაღაც დამამშვიდებელი მივცეთ, თუ რაღაც საშუალება თუ გაგვაჩნია, ვთქვათ, რაღაც დასამშვიდებელი წვეთები, ვალიდოლი თუნდაც ყველაზე ელემენტარული და სწრაფად მოკლე დროში უნდა ვეცადოთ მაქსიმალურად სწრაფად ესეთი პაციენტი გადავიყვანოთ ჯანდაცვის რომელიმე დაწესებულებაში, ემერჯენსის განყოფილებაში, რა თქმა უნდა. გასაგებია რეკლამის დროა ჩვენთან, ჩვენ დაუბრუნდებით თემას და გავაგრძელებთ მასზე საუბარს. ჩვენ ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, უსმენთ და უყურებთ რადიო ათინათის და სამედიცინო ცენტრ NLI-ის ერთობლივ გადაცემას FM თერაპია, მე მაია ფიფია ვარ. საუბრობთ თემაზე ტკივილი გულმკერდის არეში, კარდიოლოგი ხარბედია არის დღეს ჩვენი სტუმარი და ვარკვევთ როგორ გავარჩიოთ ერთმანეთისგან გულის არეში ტკივილი, დაკავშირებულია თუ არა კარდიოლოგიასთან, ან მისი გამომწვევის სხვა რამე მიზეზები არსებობს და სწორედ ამაზე შევჩერდით, რომ საუბრობდით იმაზე თუ როგორ უნდა მოიქცეს ადამიანი, როდესაც ეს ტკივილები უშუალოდ გულთან არის დაკავშირებული და იმ სიმპტომებზე, ან ხასიათზე იმ ტკივილის, რაც შეიძლება გამოიწვიოს ამ პათოლოგიამ ამ შემთხვევაში. და რჩევები მოგვცა ქალთემ იმასთან დაკავშირებით თუ როგორ უნდა მოვიქცეთ და გავაგრძელოთ თუ შეიძლება, ესე იგი ჩვენ მოკლედ ესეთი პაციენტი უნდა ვეცადოთ სწრაფად გადავიყვანოთ ჯანდაცვის დაწესებულებაში, თუ დაგვეხმარა სასწრაფო, ეხლა ზოგჯერ არის რომ სასწრაფო საკმაოდ იგვიანებს და რაღაც ისეთი შემთხვევებია და არ უნდა დაველოდოთ, ძალიან არ უნდა გაგვიხანგრძლივდეს ავადმყოფის მიყვანა საავადმყოფომდე, იმიტომ რომ მას ძალიან ესეთი პრინციპული მნიშვნელობა აქვს. ყველაზე იდეალურ შემთხვევაში ეს არის 9 საათი ტკივილის აღმოცენები და 9 საათში თუ ჩვენ მოვახერხეთ პაციენტის გადაყვანა ჯანდაცვის სპეციალიზებულ კლინიკაში, ეს არის ყველაზე კარგი გამოსავალი თვითონ პაციენტისთვის, მისი შემდგომი მართვისთვის. გამითვალისწინოთ, უნდა ეს ხშირად არის ხო. ჩვენ მსმენელი გვყავს უკვე ხაზზე, გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობათ, მივესალმებით თქვენს სტუმარს, ესეთი კითხვა მაქვს, თუ შეიძლება, გავცირდი და გაცირების შემდეგ არ ვიცი, შეიძლება ესე დაემთხვა. მაქვს გულის ჩხვლეტვის მაგვარი ტკივილები. შეიძლება თუ არა ეს ნარკოზის მერე იყოს ესე,
და მაინტერესებს ანუ ამ კითხვაზე პასუხი, ახლა ხან ჩამიტარდა ოპერაცია. დიდი ხანი არ არის. და რა ტიპის ოპერაცია შეიძლება გითხოვთ? დიახ, ანუ ეს ცისტა იყო და ცისტა ანუ ის იყო ოპერაციის შემთხვევა გაცივდა და გაცივებასთან დაკავშირებით გაქვს. ანუ რა შეიძლება იყოს ჩხლეტის მიზეზი, გაციება თუ ვთქვათ გარკვეული დროის წინ ჩატარებული ეს ოპერაცია სავარაუდოდ მე ვფიქრობ, რომ მაინც პოსტოპერაციულად ცოტა იმუნიტეტი მაინც უსწრდება, ალბათ უფრო გაცივებასთან დაკავშირებული ჩივილია, მაგრამ ეს არ უნდა ანუ აუცილებლად უნდა იქნეს გამოკვლეული, იმიტომ რომ გაცივებასაც შეიძლება რაღაც სერიოზული გართულებები გამოიწვიოს და მე თქვენ გირჩევთ, რომ აუცილებლად გაიარეთ კონსულტაცია ან თერაპევტთან, ან ოჯახის ექიმთან, ან კარდიოლოგთან, რომელიმე სპეციალისტთან, რომელმაც უნდა გამოიკლიოს, გადაუღოს რენტგენოგრამა, გაუკეთდეს რაღაც სისხლის გამოკვლევები და დაუნიშნოს მკურნალობა, რომ ეს სიტუაცია არ გართულდეს და რაღაც უფრო სხვა რაღაც პრობლემამდე არ მივიდეს. შეიძლება რაღაც ფილტვის რაღაც პრობლემა, იმიტომ რომ აი ტკივილები ჩხლეტითი ხასიათის ძალიან ახასიათებს პლევრის დაავადებებსაც, ფილტვების დაავადებებსაც, ასე რომ საყურადღებოა. აი სწორედ ეგეთ მივდივარ. ჩვენ ვისაუბრეთ იმ ძირითად პათოლოგიებზე, ძირითად შემთხვევებზე, რის გამოც მოგმართავენ გულთან დაკავშირებული პრობლემებით. თუმცა ეს არე, გულის არე და მიდამო მოიცავს კიდევ სხვა ბევრ ორგანოს, რომელთანაც შეიძლება იყოს დაკავშირებული. აი ეს არაკარდიოლოგიური ტიპის თუ შეიძლება ასე ვთქვათ, ესე მარტივად კარდიალური ტკივილები, ტკივილები რასთან შეიძლება იყოს დაკავშირებული და ძირითადად აი რა ჩივილებით მოგმართავენ და რა შემთხვევებში? მართალი ბრძანეთ თქმა ძალიან დიდი უფრო მეტწილად ტკივილი გულმკერდში ასოცირდება ზუსტად არაგულთან დაკავშირებულ პრობლემატიკასთან. ყველაზე ხშირი მიზეზი სტატისტიკურადაც ისედაც პრაქტიკიდან გამომდინარე, მინდა გითხრათ, რომ არის ფსიქოგენური კარდიალგიები, რომელიც არის დაკავშირებული რაღაც ნევროზულ აშლილობებთან, რაღაც ვთქვათ სტრესთან, დეპრესიულობასთან, ანუ სუფთა ესეთი ფსიქოგენური რაღაც ფსიქიური აშლილობით და ფსიქოვეგეტატიური მდგომარეობებით გამოწვეული ასოცირებული ტკივილია. ძალიან რთულია ასეთი პაციენტების ვთქვათ მართვა, იმიტომ რომ აი თავისებური რაღაც ნერვული სისტემის თავისებურებები გააჩნიათ და უფრო ხშირად ისინი ხანგრძლივად დადიან ექიმებთან და ძალიან ძნელია მათი დარწმუნება, რომ მათ არ სჭირთ გულის დაავადება. ხო, ეს არის ყველაზე ესეთი ცოტა შემაშფოთებელი, შემაწუხებელი მდგომარეობაა, რა თქმა უნდა. ძალიან სწორი და ადეკვატური იქნება თუ ეს პაციენტები ჩვენ გადავამისამართეთ ნევროლოგთან, ან ფსიქიატრთან, ან ფსიქოთერაპევტთან. სამწუხაროდ ამის ფუფუნება ფსიქოთერაპეული სამსახური ჩვენს ქალაქში არ არის, მაგრამ ძალიან კარგი ნევროლოგიური სამსახური გვაქვს, სადაც შეუძლიათ ადეკვატური დახმარება მიიღონ ასეთმა პაციენტებმა. ასევე ძალიან ხშირია მიზეზი, აი ძირითადი მიზეზი გეტყვით ახლა, ვერტებროგენური მიზეზი, ასევე პოპულაციაში ცნობილია ძალიან ესეთი ოსტეოხონდროზით გამოწვეული ტკივილები, კისრის მალების და გულმკერდის მალების დაზიანებებმა რაღაც პრობლემამ შეიძლება გამოიწვიოს ასევე ესეთი ტიპური ტკივილი, რომელსაც ზოგჯერ ვერ გაარჩევთ ჭეშმარიტი გადაეცემა, ხო, ესე უკვე აი ირადიაციის ზონა ემთხვევა ძალიან ხშირად აი გულის საირადიაციო ზონას, გულის ტკივილის საირადიაციო ზონას და ესეც საკმაოდ ისეთი პრობლემა არის, ხშირი პრობლემა არის ეს მიზეზი. ოსტეოხონდროზი ზოგადად ძალიან მესამე ადგილზე ვიტყოდი, რომ არის კუჭნაწლავის პრობლემატიკა, რომელიც ასევე ძალიან ხშირად ირადიაციის ზონა არის გულმკერდის საყლაპავიდან დაწყებული, საყლაპავის რეფლუქსი, ეზოფაგიტები, გასტრიტები, პანკრეატიტები, ნახუყენჭოვანი დაავადება ასევე საკმაოდ ხშირად ასოცირდება გულის მიდამოში ტკივილთან და ეს ამისთვის დამატებით
კვლევითი კვლევაც არის საჭირო, მაგრამ აი ამ შემთხვევაში ჩვენ ყოველთვის რაღაც კავშირს ვაკავშირებთ კვებასთან, ხო? აი ამ შეიძლება იყოს ჭარბი დაკავშირებული კვებასთან. ან შეიძლება შიმშილიც? რა თქმა უნდა, არასწორი კვება. არასწორი კვება რეჟიმი, თვითონ კვების რეჟიმი, ეს რა თქმა უნდა ერთ-ერთი ძირითადი მიზეზია ასეთი ტკივილების აღმოცენების და განვითარების. და აი ხალხში გავრცელებული სწორედ ეს რომ აი კუჭის თავი აი ხშირად გამიგონია ესე არჩევენ ერთმანეთში რაღაც პრობლემას რომ აი კუჭის თავზე კონდა ტკივილი და აუცილებლად ეს გული ანუ ეს კუჭის ამბავი ესე ვთქვათ აერთიანებს ამას დიახერებად. ხშირად და მართალიც ანუ შეშფოთების საგანიც არის რა თქმა უნდა ამისთვის არსებობს ძალიან კარგი ესეთი კვლევა გასტროსკოპიული რომელსაც შეუძლია მკაფიო და ზუსტი პასუხი გაგცეთ არის თუ არა ეს კუჭნათავის დაავადება ხო? და კიდე სხვა რაღაც ულტრაბგერითი კვლევები, რომელსაც შეუძლია ასევე ზუსტი პასუხი გავცეს აი ამ ტიპის ტკივილზე, ანუ თვითონ ვერიფიკაციაში, თვითონ ტკივილის ვერიფიკაციაში. ქალებსა და კაცებს შორის თუ არის განსხვავება იმის მიხედვით თუ აი როგორი ხასიათი აქვს ამ ტკივილს გულმკერდის არეში? ეს წავიკითხე რომ ქალები ნაკლებად და ძალიან ესე დამაინტერესა ამან რომ აი ქალები ვერ გრძნობენ თქვათ გულის ტკივილს ესე ინტენსიურად როგორც მამაკაცები შეიძლება ეს მცდარი ინფორმაცია ტკივილი როგორც ასეთი ყველას ერთნაირი ტიპის ტკივილი გააჩნიათ მაგრამ ქალებს გააჩნიათ უფრო მეტი თმენის ეს გამომდინარე ხო ეს უფრო მეტად მოთმენი არიან და ალბათ უფრო იკავებენ თავს და აი ბოლო ანუ ეს ზღვარი უფრო მაღალი აქვს ტკივილის თმენის ზღვარი აქვს უფრო მაღალი და უფრო ანუ როცა ძალიან ცუდად არის საქმე იმ მაგ დროს მოდიან კაცები სხვათა შორის უფრო თავის თავს ანუ უფრო დროულად იციან ხოლმე მიმართვა კაცებსა და ქალებსში უფრო ეს არის შვალიდი ექიმიდან პაციენტამდე უფრო სწრაფად მოდიან მამაკაცი პაციენტები ვიდრე ქალბატონებია ეს ძალიან ისეთი მკაფიო სხვაობა არის გენეტიკური ფაქტორი თუ თამაშობს როლს ამ შემთხვევაში სავარაუდოდ როგორც ალბათ როგორც სხვა დაავადებებთან ემართებაში რამდენად წინასწარ განწყობა ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა არ არის აუცილებელი, რომ თქვათ თუ მშობლებს გააჩნდათ გულის დაავადება, აუცილებლად შენც დაგემართება. ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა მაქსიმალურად ვეცადოთ, რომ შევამციროთ რისკ ფაქტორების ზეგავლენა, ანუ ზედმეტად არ მოვიხმაროთ ალკოჰოლი, თამბაქოს მწვეველი არ ნუ თუ რისკ ფაქტორების ზეგავლენა არის ცხოვრების ჯანსაღი მივდიოთ რა თქმა უნდა ცხოვრების ჯანსაღი წესი თვითონ რა გარემოში ვცხოვრობთ აი ეს ყველაფერი ხელს უწყობს რომ განვითარდეს ეს დაავადება და დააჩქაროს და გამოვლინდეს თუ ჩვენ დავიცავთ ყველაფერს ისე როგორც საჭიროა თუ ჩვენ ადეკვატურად მართავთ ჩვენს თავს თუ გავაკონტროლებთ ლიპიდემიის კონტროლს, გლიკემიის კონტროლს, არტერიული წნევის კონტროლს, იმ შემთხვევაში თუ ეს აწუხებს პაციენტს და თუ არის ესეთი რამე საშიშროება, რა თქმა უნდა, კონტროლი ყველაზე კარგი გამოსავალია, რომ აი ეს დაავადებები მაქსიმალურად ავიცილოთ და მაქსიმალურად ჯანსაღად ვიგრძნოთ თავი. აი თქვენი პრაქტიკიდან გამომდინარე არის თუ არა შემთხვევები, როდესაც მიუხედავად იმისა, რომ ბევრს ეშინია გულის არეში ტკივილის და პირდაპირ ფიქრობენ გულზე, ბევრი პანიკაშიც ვარდება, მაგრამ არის თუ არა ტკივილები, როდესაც ადამიანი ვერ აფასებს შესაბამისად და ადეკვატურად ამ პრობლემას და თვითმკურნალობასაც კი იწყებენ. რამდენად ხშირად ხდება ეს? სამწუხაროდ ძალიან ხშირია ესეთი შემთხვევები, როცა პაციენტები აგვიანებენ საწყის განსაკუთრებით საწყის დაავადების საწყის სტადიებზე აგვიანებენ მოსვლა დროულად მოსვლას ექიმთან და ურჩევნიათ კონსულტაციები გაიარონ ახლობლებთან, მეზობლებთან, სადღაც ისეთ თქვათ მიიღონ არაკომპეტენტური, აბსოლუტურად არაკომპეტენტური ადამიანების გარჩევა დარიგებები და რაღაც არასწორი წამლები გამოიყენონ, რაც რა თქმა უნდა აუარესებს ამძიმებს. ანუ მედიკამენტებსაც იყენებენ. რა თქმა უნდა, მედიკამენტებსაც იყენებენ არასწორი დანიშნულებებით და არასწორი რჩევით. არაკვალიფიციური ადამიანების მიერ შერჩეული მედიკამენტი, რა თქმა უნდა, ეს იქნება სიკეთის მომტანი ნამდვილად არ იქნება და ესეთი პაციენტები არის ძალიან ძიმე სამკურნალო, იმიტომ რომ უკვე გართულებული მდგომარეობით შემოდიან
ჩვენს განყოფილებებში და შესაბამისად პროგნოზიც უფრო ისეთია. ნუ უკვე ალბათ ყველა მედიკოსი ვინც მოდის ამ სტუდიაში მოგიწოდებთ რომ თვით მკურნალობას ძალიან ცუდი შედეგი შეიძლება მოყვეს და თუ გაქვთ კითხვები აი დღევანდელ თემასთან დაკავშირებით მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ ტელეფონის ნომერს 571071059 ვინც ახლა შემოგვიერთდა გულმკერდის არეში ტკივილზე ვსაუბრობთ და ვცდილობთ გავერკვეთ ტკივილი დაკავშირებულია გულთან თუ შეიძლება სხვა მიზეზებმაც გამოიწვიოს და ჩვენი სტუმარია ხარბედია კარდიოლოგი. ეხლა რეკლამის დროა და რამდენიმე წუთში დავბრუნდებით ისევ პირდაპირ ეთერში. ბრუნდებით ისევ პირდაპირ ეთერში FM თერაპიას უსმენთ, ვსაუბრობთ თემაზე ტკივილი გულის არეში. მე მაია ფიფია ვარ, კარდიოლოგი ხარბედია. სამედიცინო ცენტრ NLI-დან არის დღეს ჩვენი სტუმარი და ვცდილობთ გავერკვეთ იმაში თუ რამ შეიძლება გამოიწვიოს გულის არეში ტკივილი და ყოველთვის დაკავშირებულია თუ არა ეს კარდიოლოგიასთან. ბევრ რამეზე ვისაუბრეთ უკვე ამ დროის განმავლობაში და რა კი ზარიც იყო მსმენელის და რა კი აი ქალბატონი რეკავდა პოსტოპერაციულ სიტუაციაზე საუბრობდა. ამასთან დაკავშირებით მინდა კითხოთ აი ქალბატონებმა როდის უნდა მიაქციონ თქვათ პროფილაქტიკაზე და პრევენციაზე თუ ვსაუბრობთ, როგორც ჩანს ეს არის თანდევი ნებისმიერი ოპერაციის და აქ სად უნდა რაზე უნდა გააკეთონ აქცენტი? ნუ ეხლა კონკრეტულად ამ შემთხვევაში, ანუ როცა ეს პოსტოპერაციულად განვითარდა ესეთი ჩივილი, მოგეხსენებათ რომ ოპერაციის შემდგომი პერიოდი მაინც აი ცოტა ერთი თვის განმავლობაში რაღაც რეაბილიტაციის პერიოდია და იმუნური სისტემა ცოტათი არის უფრო გრძნობიარე და შეიძლება იმდენად არ იყოს ძლიერი და უფრო მეტად თვითონ პაციენტი არის მიდრეკილი ინფექციებისადმი. ამიტომ საკმაოდ კარგ პირობებში უნდა იმყოფებოდეს, არ უნდა იყოს რაღაც ისეთ გარემოში, სადაც ადვილად გაცივდება, სადაც რაღაც ინფექციური აგენტების თან ურთიერთობა მოუწევს, განსაკუთრებით ეხლანდელ პერიოდში, სადაც მაღალია გრიპის და ესეთი ჰაერწვეთოვანი ინფექციების. ანუ სეზონურობა ახასიათებს ამ სიმპტომებს. დიახ, ამიტომ აი მოვლა პოსტოპერაციულ მოვლა ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება. დროულად უნდა მიმართოს, რა თქმა უნდა, ნებისმიერმა ადამიანმა, ეხლა არ არის პრობლემა ნამდვილად კომუნიკაციის, არის საქართველოში ერთ-ერთი საუკეთესო სამსახური, არის კარდიოლოგიური სამსახური, რომელიც ყველა რეგიონში, ყველა ქალაქში არის ხელმისაწვდომი, პირველადი ჯანდაცვიდან დაწყებული და ზუგდიდში ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი ესეთი ორი ცენტრი სპეციალიზირებული, სადაც უშუალოდ ამ მიმართულებით. აი თქვენ რისკს ჯგუფებზე ისაუბრეთ და აი განსაკუთრებულ ყურადღებას ამახვილებენ მედიკოსები ასევე მენოპაუზის სტადიაში მყოფ ქალბატონებზე, როდესაც საუბარია გულზე და გულსის ზარღვებზე. რა უნდა გაითვალისწინონ ამ პერიოდში? ესე იგი, ქალის გორმონალური სისტემა 55 წლამდე, აი ბონუსი აქვს ქალებს იმ მხრივ, რომ აი თვითონ აქტიური გორმონალური სისტემა, ანუ ესტროგენებს გააჩნიათ ესეთი ვაზოპროტექტორული, კარდიოპროტექტორული ფუნქცია. და 55 წლამდე, ანუ მენოპაუზამდე ქალის ორგანიზმი დაცულია, შედარებით დაცულია დიახ ამ კარდიოვასკულური დაავადებებისგან. აი 55 წლის მერე აი მკვეთრად მატულობს რისკი თვითონ გულსიზართა სისტემის დაავადებების რისკი, იმიტომ რომ ეს გორმონი უკვე მინიმუმამდეა გამოყოფა ფაქტიურად უკვე შეწყვეტილია და ამიტომაც ეს რისკი შესაბამისად ვიზიტი კარდიოლოგთან ამ პერიოდში აუცილებელია და პროფილაქტიკური გასინჯვები ძალიან მნიშვნელოვანია. პროფილაქტიკური გასინჯვები, კონსულტაცია კარდიოლოგთან, ენდოკრინოლოგთან, გინეკოლოგთან, ნევროლოგთან, ეს ის აუცილებელი სპეციალობებია, სადაც ყველა ქალმა უნდა შეძლოს წელიწადში ერთხელ ამ პერიოდში. დიახ, აი ამ კონტინენტებისმიერმა ქალმა. აი აქვე მინდა კითხოთ, რამდენად გაიზარდა ეს კულტურა, ვთქვათ, აი ესეთი მედიკოსების მეთვალყურეობა პრევენციის ან პროფილაქტიკის მიზნით მოდიან თუ არა?
თქვენთან ადამიანები, რომელსაც უბრალოდ სურთ გაარკვიონ, აი რა მდგომარეობაშია მათი ჯანმრთელობა. სამწუხაროდ პროფილაქტიკის მიზნით ჯერჯერობით კიდევ ისეთ დონეზე არ არის ეს მომართვიანობა, რამდენადაც სასურველი იქნებოდა, მაგრამ ნელ-ნელა მე ვფიქრობ მკვიდრდება. აი მკვიდრდება ძალიან მიხარია, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესი უფრო მოდაში შემოვიდა, უფრო რაღაც ეს ფიზიკური კულტურა შემოვიდა ჩვენს ყოველდღიურობაში, სწორი კვება, ჯანსაღი კვება, აი ამ მიმართულებები ძალიან ესეთი კარგი და საგრძნობი ნაბიჯები იდგმება. მაგრამ ეს რა თქმა უნდა საკმარისი არ არის. თუ რაღაც პათოლოგია გააჩნია ადამიანს, რა თქმა უნდა, იმ პათოლოგიის ესე იგი მენეჯმენტი უნდა აწარმოოს, ანუ თუ დიაბეტიკია, თუ ჰიპერტონიკია, აუცილებლად უნდა სრულფასოვანი მონიტორინგი, წნევის ციფრების, გლიკემიის კონტროლი, თუ გვაქვს რაღაც ხოლესტერინის რაოდენობაში რაღაც პრობლემა, ანუ თვითონ ჰიპერხოლესტერინემიული პრობლემა, აუცილებლად ხოლესტერინის კონტროლი, მკურნალობა, სპეციალური დიეტების, აი ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია. პროფილაქტიკის. აი დიაგნოსტირებაზე თავიდანვე ვთქვით, რომ ამაზეც ვისაუბრებდით დღეს, რაც შეეხება უშუალოდ გულთან დაკავშირებულ პრობლემებს, რაზეც ისაუბრეთ, რა არის ის მეთოდები, რითაც გულზე არის საუბარი, რა მეთოდები არის კვლევის აუცილებელი მეთოდები, პირველი რაც უნდა გაკეთდეს, რომელიც გიჩვენებთ სურათს. ეს რუტინულ კვლევებში უკვე შედის, რა თქმა უნდა, თუ პაციენტი მოდის კლინიკაში რაღაც ჩიბრით გულმკერდის არეში ტკივილზე, აუცილებელი კვლევები, ეს არის კარდიოგრამა, სისხლის საერთო ანალიზი, ლიპიდების განსაზღვრა სისხლში, გლუკოზის განსაზღვრა სისხლში, აგრეთვე არის დამატებითი მეთოდები, გულის ეხოსკოპია, 24 საათიანი EKG მონიტორინგი, ჰოლტერის მეთოდით, არის დატვირთვის ტესტები, არის ზუგდიდში შესაძლებლობა კორონაროგრაფიის, ეს უფრო მაღალტექნოლოგიური ესეთი კვლევის ჩატარება. შესაძლებელია კომპიუტერული ტომოგრაფია, გულმკერდის რენტგენოგრაფია, ანუ ეს ყველაფერი არის ხელმისაწვდომი ჩვენს ქალაქში. თუ მწვავე სიტუაციაა და მწვავე ტკივილია, ესეთი ძლიერი ტკივილით შემოდის პაციენტი, რამოდენიმე საათში შესაძლებელია ასევე ტესტებით განსაზღვროთ თვითონ უშუალოდ გულის დაზიანება, თქვა ტროპონინის ტესტი, რომელიც დადებითი, ანუ როცა ეს ტესტი გვაქვს დადებითი, აუცილებლად სასწრაფო რიგით ჩვენ პაციენტს ვაგზავნის სპეციალიზებულ კლინიკაში, სადაც ტარდება შესაბამისი კვლევები. ჩვენ მსმენელი გვყავს ხაზზე, გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ? გამარჯობა. გამარჯობა. მაინტერესებს გულის უკმარისობის ნიშნები როგორია, სიმპტომების და ფიზიკური დაგესტის მოერება. შეიძლება თვალის გულის დაინტერესებს. გულის უკმარისობის ნიშნები როგორია, ფიზიკური დატვირთვისას ურთულდება, ეს უთქვა უხშირდება, ანუ ესეთი ეს გულის უკმარისობა, ესეთი ალბათ ზოგადი ცნება და საერთოდ რას გულისხმობს, ხო? ესე დისტანციურად ცოტა რთულია. მამაკაცია, სავარაუდოდ საშუალო ხნის, საშუალო ასაკის. თუ პაციენტს აქვს ეს ჩივილები და ფიზიკურ დატვირთვაზე ეწყება რაღაც ჰაერის უკმარისობა, დისკომფორტი, აუცილებლად უნდა მოვიდეს, გაიკეთოს კვლევები, გულის ეხოსკოპიური კვლევა, რენტგენოგრაფიული კვლევა, შეიძლება სულაც არ იყოს რაღაც გულთან უშუალოდ კავშირში, მაგრამ თუ ეს პირველ რიგში უნდა კავშირი გამოირიცხოს გულთან, თუ ეს გულის უკმარისობა დროულად ადეკვატური მკურნალობით უნდა გაგრძელდეს ამ პაციენტის მართვა და მე გირჩევთ აუცილებლად მიმართოთ კარდიოლოგს და შესაბამის დროულად მიიღოთ ადეკვატური დახმარება. რა თქმა უნდა, შეიძლება უკავშირდებოდეს გულის უკმარისობას, მაგრამ შეიძლება უკავშირდებოდეს ფილტვების დაავადებასაც და ბევრ რაღაც სხვა მდგომარეობას, რაც ახლა ზემოთქვით, სარდელ მამოძრავებელ სისტემას, თქვა თუ კი ფიზიკური დატვირთვა შეიძლება. ხო, ბევრ რაღაცა შეიძლება უკავშირდებოდეს, ამისათვის რა თქმა უნდა აუცილებელია რაღაც მინიმალური კვლევის ჩატარება. და კიდევ ერთხელ თუ შეიძლება რომ უთხრათ ჩვენს მსმენელებს და მაყურებლებს, ჩვენ უკვე შევეცადეთ რომ ესე იგი გაანგვესხვავებინა ერთმანეთისგან ის რაც ახასიათებს უშუალოდ გულის პრობლემით გამოწვეულ ტკივილებს და რაც შეიძლება იყოს დაკავშირებული სხვა ორგანოებთან. და ამ შემთხვევაში რომელ სპეციალისტებზე უნდა გააკეთონ აქცენტი?
ვინ უნდა მოიაზრებოდეს იმ სპეციალისტებში, ვისაც უნდა მიმართონ. როდესაც ალბათ გული გამოირიცხება, ალბათ მას შემდეგ. პირველი გული გამოირიცხება, რა თქმა უნდა, ეს გაჩნია იმ სიმპტომებს, რაც თანდებს აი ამ მდგომარეობას, თუ ჩვენ გვაქვს რაღაც ეჭვი, რომ ეს არის ნევროლოგიური რაღაც პრობლემით გამოწვეული, რა თქმა უნდა, ჩვენ ნევროლოგთან ვამისამართებ, შეიძლება ტრავმატოლოგთან გადავამისამართოთ, ფტიზიატრთან, იგივე თუ ფილტვის პათოლოგია გვაქვს. ანუ მთელი კომპლექსური მიდგომა ძალიან რთული ის არის. ძალიან ონკოლოგთანაც ეს ძალიან ხშირია ბოლო დროს ძალიან ისეთი პრობლემა წამოიწია, რომ ონკოლოგიური დაავადებების სიხშირე სამწუხაროდ იმატა და ზუსტად ეს ტკივილ გულმკერდში შეიძლება პირველი ნიშანი იყოს რაღაც ონკოლოგიური დაავადების. ამიტომ ძალიან ხშირად ონკოლოგის ჩართვაც გვიწევს ხოლმე ასეთ შემთხვევაში. აი არიან ისეთები, თქვენთან მოდიან თუ რა ისეთები, ვინც ასე ვთქვათ, ზედმეტად შეშინდა და თავიც კი დაიზღვია და არ იყო ეს პრობლემა გულთან დაკავშირებული, თუმცა მაინც მოგმართავენ, არიან ესეთი ადამიანები. არა, ექს ჯობია, ვიდრე საერთოდ არ მოგმართონ და თვითმკურნალობას უფრო მეტად მიაქციო, რა თქმა უნდა, ეს კარგია, როცა ადამიანი ბევრ რაღაცას თავის დარწმუნების მიზნით, ბევრ კვლევას იკეთებს, არ არის ცუდი, მაგრამ ჯობია, რომ ეს იყოს შეთანხმებული მკურნალ ექიმთან. კომუნიკაცია ექიმთან არის ყველაზე კარგი გამოსავალი. თვით მკურნალობა, თვით დიაგნოსტიკა, აი თვით თავისით რომ გადაწყვიტონ რაღაც ინტერნეტის მეშვეობით, ხო რაღაც კვლევების ჩატარება. Google-ის დახმარებით. დიახ, Google ექიმი Google ექიმი არის ძალაშია ჯერჯერობით. ცოტა გვაბნევს, არას შეიძლება ძალიან არასწორ გზაზე გაგვიყვანოს ასეთმა მიდგომამ და დღეს ისეთი ერა არის, არ არის რთული კომუნიკაცია, ტელეფონი, სოციალური ქსელები და ყველანაირად შესაძლებელია, ყველანაირი პირობა არსებობს, რომ კვალიფიციური დახმარება და სწორ გზაზე გაგიყვანოს. ჩვენ უნდა დავასრულოთ კაპიტია და რომ შევაჯამოთ, მოკლედ დღეს საუბრობდით ტკივილზე გულის არეში და როგორც გავერკვიეთ ჩვენი კარდიოლოგის კაპიტან ხარბედიას დახმარებით გულის ტკივილი ყოველთვის არ არის დაკავშირებული გულთან და გულის კარდიოლოგიურ პრობლემებთან. შეიძლება ის წარმოიშვა სხვადასხვა მიზეზების გამო, მაგრამ პირველ რიგში უნდა გამოირიცხოს მაინც გული და პირველი ვიზიტი რაც უნდა გააკეთოთ ამ დროს ეს არის კარდიოლოგთან ვიზიტი. ამის გამორიცხვის შემდეგ სხვადასხვა სპეციალისტები გაარკვევენ თუ რა მიზეზით წარმოიშვა ეს ტკივილი. მაგრამ მე გისურვებთ, რომ სანამ აქამდე მიხვიდოდეთ, მაინც ჯანსაღი ცხოვრების წესს მისდიოთ, როგორც გვირჩევს ჩვენი მედიკოსი, რომ არ დაგჭირდეთ ეს ყველაფერი. დავასრულოთ უნდა დღეს ვსაუბრობდით თემაზე ტკივილი გულმკერდის არეში. კარდიოლოგი ხარბედია იყო დღეს ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის, რჩევებისთვის. ესეთი განწყობისთვის გისურვებთ ბევრ მადლიერ პაციენტს თქვენს პრაქტიკაში. თქვენს გისურვებთ წარმატებებს, ძალიან საინტერესო იყო დღეს ჩვენი დიალოგი. ვფიქრობ გავაგრძელებთ საუბარს ამ აქტუალურ თემაზე. თქვენ უსმენდით და უყურებდით რადიო ათინათის და სამედიცინო ცენტრ NLS ერთობლივ გადაცემას FM თერაპია. სტუდიაში მაია ფიფია მუშაობდი. კარგად ზანდებოდეთ. FM თერაპია. ყველაფერი ჯანმრთელობასა და ცხოვრების ჯანსაღწესზე. საჭირო ინფორმაცია და რეკომენდაციები სპეციალისტებისგან. ექიმები თქვენთვის საინტერესო კითხვებს პირდაპირ ეთერში უპასუხებენ. დაგვირეკეთ, მოგწერეთ. ერთად გავიუმჯობესოთ ცხოვრების ხარისხი. გვისმინეთ FM 105-სა და 9-ზე და გვიყურეთ Facebook-ზე. ყოველ სამშაბათს 12 საათსა და 15 წუთზე. სამედიცინო ცენტრ NLS-სა და რადიო ათინათის ერთობლივი გადაცემა FM თერაპია.